Irakli Gharibashvili. Sami წლის წინ ტარიფის შემცირებით ჩვენმა მოსახლეობამ 150 მილიონ ლარამდე დაზოგა. ეს ის თანხაა, რასაც ისინი წლების მანძილზე ზედმეტად იხდიდნენ. პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება ფაქტ-მეტრის კვლევის საგანი გახდა და ის შეფასდა როგორც მეტწილად მცდარი. საქართველოში ელექტროენერგიის ბაზარი სპეციფიკურია, რადგან ბაზარზე ერთი მიმწოდებელი, თბილისში თელასი, ხოლო რეგიონებში ენერგოპროა და კონკურენცია ვერ მყარდება. აქედან გამომდინარე სახელმწიფოს ელექტროენერგიის ფასის დადგენაში ჩარევა უწევს. ქვეყანაში ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია, სემეკი ადგენს. 2006 წელს საქართველოში ელექტროენერგიის ტარიფი მნიშვნელოვნად 10 თეთრიდან 15 თეთრამდე გაიზარდა. აღნიშნული ცვლილების შედეგად ელექტროენერგიის მიწოდებამ მოიმატა, ხოლო მოსახლეობამ ელექტროენერგიის უფრო ეკონომიურად მოხმარება დაიწყო, რის შედეგადაც საქართველომ 24 საათიან ენერგომომარაგებას მიაღწია. 2007 წელს 2006 წელთან შედარებით საქართველოში გამომუშავებული ელექტროენერგიის მოცულობა 300%-ით გაიზარდა. ელექტროენერგიის ტარიფის შემცირება ქართული ოცნების ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება იყო. ოქტომბრის ბოლოდანვე თქვენ გაგინახევრდებათ მარტო გადასახადები, იმიტომ რომ ესაა მიშას ქურდული წილი. Deni არ უნდა ღირდეს 7 8 თეთრზე მეტი, ღირს 17 ხალხო, იმიტომ რომ ქურდული წილი აქვს იმას. 2013 წლის 1 იანვრიდან ელექტროენერგიის ტარიფი მართლაც შემცირდა. მოსახლეობისათვის, რომელიც 300 კილოვატ-საათამდე მოიხმარს, ტარიფი 3.54 მიასედი თეთრით, ხოლო 300 კილოვატ-საათზე მეტი ენერგიის მომხმარე მოსახლეობისათვის 2.7 მიათედი თეთრით შემცირდა. ტარიფი უცვლელი დარჩა იურიდიული პირებისათვის. ტარიფის შემცირება ძირითადად ენერგოკომპანიების მოგების წილის შემცირების ხარჯზე მოხდა. ტარიფის შემცირება ენერგეტიკის სფეროში მოზიდულ ინვესტიციებზეც აისახა. 2014 წელს 2012 წელთან შედარებით ენერგეტიკის დარგში 45%-ით ნაკლები, პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა. 2015 წლის პირველ კვარტალში კი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.4%-ით ნაკლები ინვესტიცია განხორციელდა. ბოლო თვეებში ლარის მნიშვნელოვნად გაუფასურებამ ენერგეტიკის სექტორს დამატებითი პრობლემა შეუქმნა. ჯამში ლარის გაუფასურებამ და იმპორტირებული ელექტროენერგიის შესასყიდი ფასის მატებამ ელექტროენერგიის ღირებულება 5.5 თეთრით გაზარდა. საქართველოში მოხმარებული ელექტროენერგიის ტარიფზე ლარის კურსი პირდაპირ გავლენა აქვს, რადგან ჩვენ მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის დაახლოებით 7% მოდის იმპორტირებული ელექტროენერგიაზე, რომლის შეწყვეტაც ხდება დოლარში, შემდეგ ენერგოკომპანიებს შემოსავალი აქვს ლარში, ამიტომ რომ არ დაზარალდნენ, მათ უწევთ თავისი ტარიფი გაზარდონ. ასევე 20% ჩვენი მოხმარების მოდის თოლეს ტროსადგურებზე, ეს სადგურები მუშაობენ იმპორტირებულ გაზზე და მათ დანახარჯი ეზრდება ლარის გაუფასურების გამო. ელექტროენერგიის თვითღირებულების ზრდით დაზარალებულმა კომპანიებმა ენერგოპრომ და თელასმა სემეკს სამომხმარებლო ტარიფის ზრდის განცხადებით მიმართეს. შედეგად რეგიონებში ყველა კატეგორიის მომხმარებლისათვის 1 კილოვატ-საათის ტარიფი 3.55 თეთრით გაიზარდა. დედაქალაქის მოსახლეობისათვის კი ტარიფი 3.4 თეთრამდე გაზვირდა. 2013 წლამდე არსებული და პრემიერის შეფასებით ელექტროენერგიის გაზრდილი ტარიფი სინამდვილეში ენერგეტიკის სექტორის განვითარების ერთ-ერთი წინაპირობა იყო. ტარიფის შემცირებით კი აღნიშნული განვითარება შეფერხდა და ქვეყნის გრძელვადიან ეკონომიკურ განვითარებაზე უარყოფითად აისახა.